The memorandum to create country-to-country cooperation and trade relations and I think that it will bring very much. Very much like Dubai, somewhere that is booming, somewhere that will do incredibly. We'll also, of course, thank our JV partner, been like no other, and so a great experience. It's been an amazing experience working with everybody from your. ხელი მოეწერა ურთიერთგაგების მემორანდუმს საქართველოს იუსტიციის სამინისტროსა და პრიმკო ტექნოლოჯის შორის. ეს არის ერთ-ერთი მოწინავე კომპანია არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, ეს არის ცნობილი სამშენებლო კომპანია და მაკისშვილობილი კომპანია, რომელიც ახორციელებდა პილოტ პროექტს დუბაიში, რაც გულისხმობდა უძრავი ქონების ტოკენიზაციას, რამაც მნიშვნელოვნად გაზარდა ინვესტორების რაოდენობა დუბაიში. ჩვენ მათთან დავდეთ მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს მომდევნო თანამშრომლობას, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოშიც უნდა დაინერგოს მსგავსი ტექნოლოგია, რაც შესაძლებლობას მისცემს უცხოელ ინვესტორებს საქართველოში შეიძინონ უძრავი ქონება, მათ შორის ტოკენიზაციის მეშვეობით. ეს გულისხმობს იმას, რომ ბევრ წვრილ ინვესტორს შესაძლებლობა ექნება იყიდოს საქართველოში ჩამოუსვლელად ინვესტირების მიზნით უძრავი ქონება. ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისათვის, რომ კიდევ უფრო გახსნილი გახდეს საქართველოს უძრავი ქონების ბაზარი უცხოელი ინვესტორებისათვის და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის იუსტიციის სამინისტროს და საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს როლი, რომ ყველას ინტერესი, როგორც ინვესტორის, ასევე ქონების მესაკუთრის იყოს დაცული და ყველა ეს ტრანზაქცია რეგისტრირდება ბლოკჩეინზე, რაც იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველა ტრანზაქცია იყოს გამჭვირვალე და სანდო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უძრავი ქონების ბაზარი კიდევ უფრო განვითარდეს საქართველოში.